მოგესალმებით. მოგხსენებათ გუშინ დასრულდა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ვიზიტი საქართველოში. უაგრესად მნიშვნელოვანი ვიზიტი, ასევე ძალზედ მნიშვნელოვან დროს. ძირითადი თემები, რომლებიც იყო განხილული, პირველ რიგში ეს გახლავთ ჩვენს ქვეყნებს შორის სტრატეგიული პარტნიორობის შემდგომი გაღრმავება, რეგიონალური უსაფრთხოების საკითხი, რა თქმა უნდა, და ამერიკის შეერთებული შტატებსა და საქართველოს შორის თანამშრომლობის მნიშვნელობა ამ რეგიონალური პროცესების ჭრილში და, რა თქმა უნდა, საქართველოს როლი რეგიონში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. ყველაზე მთავარი გახლავთ ის, რომ სახელმწიფო მდივანმა ამერიკის ხალხის და მთავრობის სახელით საქართველოს ხალხს დაუდასტურა ურყევი მხარდაჭერა ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის, ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკური განვითარების და, რაც მთავარია, სავაჭრო და ეკონომიკური შემდგომი ურთიერთობების გაღრმავების. რა თქმა უნდა, ხაზი გაესვა საქართველოსთვის სტაბილური განვითარების მნიშვნელობას, დემოკრატიზაციის პროცესის შემდგომ გაძლიერებას და ასევე ინსტიტუტების გაძლიერებას. როგორც შედეგი ჩვენ შევთანხმდით საბოლოო ჯამში იმაზე, რომ კიდევ უფრო უნდა გავაღრმავოთ საერთო ფასეულობებზე დამყარებული ჩვენს ქვეყნებს შორის სტრატეგიული პარტნიორობა, ფასეულობებზე, რომლებიც, რა თქმა უნდა, გახლავთ თავისუფლება, დემოკრატია და საერთო გეოსტრატეგიული ინტერესები. ეს იყო უაგრესად მნიშვნელოვანი ვიზიტი, რომლის დროსაც კიდევ ერთხელ გამოჩნდა სტრატეგიული პარტნიორისთვის საქართველოს მნიშვნელობა, საქართველოს შემდგომი განვითარების და ევროატლანტიკური კურსის მნიშვნელობა, და ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ წარმატებულ პოლიტიკას ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური განვითარების თვალსაზრისით, რომელსაც ხელისუფლება ახორციელებს. ამ ჭრილში, რა თქმა უნდა, დღეს უნდა გავიხსენოთ, რომ სულ რამოდენიმე დღეში, 21 ნოემბერს, ქვეყანაში იქნება მეორე ტური არჩევნების 17 ოლქში, და, რა თქმა უნდა, ეს არჩევნები იქნება უაგრესად მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად პროცესები ქვეყანაში დაბრუნდეს ფორმალურ სამართლებრივ ჩარჩოებში და ფორმალურ სამართლებრივ პოლიტიკურ პლატფორმებზე. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს მოქალაქეებმა უკვე მაშინ, როდესაც 31 ოქტომბერს მიიღეს არჩევნებში მონაწილეობა, ხაზგასმით უნდა აღვნიშნოთ, რომ პანდემიის პირობებში ერთხმად დაუჭირეს მხარი 9 პოლიტიკურ პარტიას, მათ წარმოდგენას პარლამენტში და იმას, რომ ამ პოლიტიკურმა პარტიებმა მათთვის მინიჭებული მანდატების და, რაც მთავარია, პასუხისმგებლობის თვალსაზრისით იზრუნონ ქვეყანაში არსებული გამოწვევების წინააღმდეგ ბრძოლაში, ეფექტურ ბრძოლაში, ერთობლივად. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მე დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული ეს პოლიტიკური გაერთიანება, თითოეული დეპუტატი იაზრებს ამ პასუხისმგებლობას და შესაბამისად მოიქცევა, როგორც ეკადრება ქართულ ამორჩეველს და საქართველოს მოქალაქეს და იმ მოლოდინებს და იმ პასუხისმგებლობას, რომელიც საქართველოს მოქალაქემ მისი თვალთახედვის შესაბამისად გადაანაწილა. ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ქვეყნის შემდგომი სტაბილური განვითარება, სტაბილური პოლიტიკური პროცესი იმ გამოწვევების დროს, რომელსაც ქვეყანამ უნდა უპასუხოს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს გახლავთ გლობალური პანდემია, ეკონომიკური კრიზისი, რეგიონალური გამოწვევები, არის უაგრესად მნიშვნელოვანი. შემდეგი საკითხი, რომელზეც მინდა ვისაუბრო, გახლავთ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ COVID-19-თან ბრძოლასთან ერთად გვაქვს ასევე უაგრესად მნიშვნელოვანი ამოცანა ეკონომიკური კრიზისთან გამკლავება. ამ თვალსაზრისით მოგეხსენებათ, რომ ჩვენ პირველივე ტალღის დაწყებისთანავე ფინანსამინისტროსთან ერთად დავიწყეთ მუშაობა ისეთ სერიოზულ რეფორმაზე და ნაბიჯზე, როგორიც არის დღგ-ის ავტომატური დაბრუნება, რომელიც ვერცერთმა მთავრობამ ვერცერთ პერიოდში ვერ განახორციელა. რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენს კომპანიებს, დაახლოებით 150,000 კომპანიას, ექნება შესაძლებლობა ავტომატურად დაიბრუნოს დღგ-ზე ფაქტობრივად მომენტალურად. რაც ნიშნავს იმას, რომ ყოველწლიურად დაახლოებით მილიარდი ლარი ყველანაირი პრობლემების გარეშე მომენტალურად დაუბრუნდება ჩვენს ბიზნესს. ეს არის უაგრესად მნიშვნელოვანი რეფორმა, ეს არის მნიშვნელობა, რომლის მსგავსიც ბოლო წლების განმავლობაში, შეიძლება ვთქვათ, 10 წლების განმავლობაში ქვეყანაში არ განხორციელებულა, რომელმაც მხარი უნდა დაუჭიროს როგორც საშუალო ბიზნესის განვითარებას, ასევე სამუშაო ადგილების შენარჩუნებას და განსაკუთრებით ფასი აქვს ამ რეფორმას დღევანდელი ეკონომიკური კრიზისის პირობებში და განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს სწრაფი ეკონომიკური აღდგენის პოტენციალის შენარჩუნების თვალსაზრისით. მე მინდა მადლობა გადავუხადო ფინანსთა სამინისტროს ამ უაგრესად მნიშვნელოვანი სისტემური რეფორმის გატარებისთვის.